ქვეყანა შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე ხელისუფლება ზრუნავს იმ მოქალაქეებზე, ვისაც განსაკუთრებულად სჭირდება თანადგომა. Ამიტომ რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტში სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის დარიგდება სასურსათო პროდუქტი. ამჟამად ვიმყოფებით ჩვენ ზუგდიდში, სადაც 1400 პაკეტი არის გამზადებული, რომელიც 1400 ოჯახზე იქნება გაცემული. ჩვენ ადგილობრივ ბიზნესმენებთან ერთად ზუგდიდში ოპერირებად ბიზნესთან ერთად შევქმნით გარკვეული აქტივები, მათი დახმარებით შევისყიდეთ პროდუქტები, რათა ჩვენს სოციალურად დაუცველ მოქალაქეებს დავეხმაროთ პირველადი პროდუქტებით. სულ სასურსათო პროდუქტებზე არის საუბარი. დაახლოებით 1400 სასაჩუქრე პაკეტი არის გამზადებული სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფებისთვის. აქ საუბარი არის შშმ პირებზე, საუბარი არის სვენადაქვეითებულ და მხედველობადაქვეითებულ მოქალაქეებზე, იმ მოქალაქეებზე, რომლებსაც განსაკუთრებული მზრუნველობა ჭირდება ჩვენი მხრიდან. ასევე დაბალქულიან სოციალურად დაუცველ ოჯახებს. ეს პროცესი შემდგომშიც გაგრძელდება, ჩვენ ბიზნესთან ერთად ძალიან კოორდინირებულად მუშაობთ, რათა მაქსიმალურად მოვიცვათ ის ოჯახები, რომლებიც სოციალურად დაუცველები არიან და ასევე ამ პროცესებიდან გამომდინარე დაკარგეს შემოსავალი.